გორის მუნიციპალიტეტში მოქალაქეების უმრავლესობამ კარგად იცის, ვის უნდა მიმართოს კვალიფიციური იურიდიული დახმარების აუცილებლობის შემთხვევაში. მათ შორის დევნილებმაც, რომლებიც გარდა აგვისტოს ომისა ინდივიდუალურ საკითხებშიც იღებენ დახმარებას. საჭიროების შემთხვევაში მათ შორის გზის გავლა არ უწევთ, რადგან ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ერთ-ერთი ოფისი გორშია. აი სასამართლოში მოდაინეს. რასთან დაკავშირებით ხოვართ გეტყვით თუ მანქანის გაქირავების და მე აღარ მომიტანეს მანქანა დამიკარგეს და მაგის ამბავს. რამდენად მნიშვნელოვანია, რომ უფასო იურიდიულ დახმარებას გიწევთ ვინმე? აი ყველა სხვა შეუძლია ახლა ფულის გადახდა, როგორ არ არის. ეხლა ხო თქვი შეხება რა მქონე არაფერს დამჭირვებია, მაგრამ რასაც თვითონ ამობენ რომ ხალხს აი ასე თანადგომას უწევენ და რა თქმა უნდა რომ ლაპარაკობენ კიდევაც საქმეს უკეთებენ და აი ამის გამო მომწონდა. რავი რა თქმა უნდა კაი იქნება ეხლა ყველას ხო არ აქვს ის თანხები და ის რავი შემოსავალი რომ ფული ყველას იმაში გადაიხადოს. ძალიან კაი იქნება. კარგი იქნება თუ უფასოდ გაგვიკეთებენ და დაგვეხმარებიან და თუ არა და საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას წარმატებული სამუშაო გამოცდილება აქვს ადგილობრივ სამოქალაქო სექტორთან და არასამთავრობო ორგანიზაციებთან. გორის საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელი ჩვენთან საუბარში ამბობს, რომ მის ორგანიზაციას არაერთხელ მიუღია საიას მხრიდან იურიდიული დახმარება. მაგის თანამშრომლობ თქვათ, ადგილობრივ საკითხებს განხილვასა თუ მომზადებასა თუ ყველანაირ ძალიან თანამშრომლობა გვაქვს. ეხლაც ბოლო ინიციატივა რაც არის აქტიურად იღებენ მონაწილეობას იურისტების ჩვენთან ერთად და სხვა ორგანიზაციებთან ერთად ერთობლივ ინიციატივაში რაც ვთქვათ განაცხადების მიღების ადრეულ ეტაპზე მონაწილეობის ინსტიტუციონალიზაციას ეხება 90-იანი წლებიდან ძალიან კარგი ნაყოფიერი თანამშრომლობა ჩამოყალიბდა ჩვენ ორგანიზაციასა და ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას შორის. როდესაც ვთქვათ, შეიძლება ორგანიზაციებზე იმდენად არა, მაგრამ მოქალაქეებზე ძალიან ხშირად არის, როდესაც ვთქვათ, იურიდიული საკითხები დგება, ჩვენი სამიზნე ყოველთვის იურისტთა ასოციაცია და ძალიან ხშირად ვამისავარდებთ ხოლმე კონკრეტულ მოქალაქეები იქნებიან თუ რაღაცა ორგანიზაციები ახალგაზრდა იურისტებთან და ყოველ შემთხვევაში უკუგება ვერ გეტყვით ზუსტად, მაგრამ უკმაყოფილო არავინ მინახია. საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია 1994 წლის სექტემბერში დაფუძნდა და თითქმის 3 ათეული წელია მოქალაქეებს უფასო იურიდიულ დახმარებას თავაზობს. ჩვენს მუნიციპალიტეტში ორგანიზაციის საქმიანობა გარდა ინდივიდუალური საქმეებისა 2008 წლის აგვისტოს ომთანაც ასოცირდება. დღემდე საია ომისგან დაზარალებული ათეულობით ოჯახის უფლებას სხვადასხვა ინსტანციის, მათ შორის საერთაშორისო სასამართლოებში იცავს. მოგეხსენება ჩვენი ორგანიზაცია წლების განმავლობაში მუშაობს დევნილთა საკითხებზე, განსაკუთრებით აი 2008 წლის აგვისტოს საომარი მოქმედებების შემდგომ. ანუ სხვადასხვა მიმართულებები გვაქვს აღნიშნულთან დაკავშირებით, გვაქვს ასე ვთქვათ სამართლებრივი დახმარება, შემოვიფარგლებით ასე ვთქვათ კონსულტაციებით. ანუ როგორ არის იცით, გვაქვს ადგილზე კონსულტაციები ინდივიდუალურად აგრეთვე ჯგუფებთან, ასევე გასვლითი კონსულტაციები გვაქვს, ასევე იქაც კომპაქტურად ჩასახლებულ ადგილებში ხვდებოდით ხოლმე დევნილებს და ანუ ამჟამად მოგეხსენებათ რომ გადაცემული აქვთ უკვე საცხოვრებელი ფართები და უწევდით კონსულტაციებს როგორც დევნილთა უფლებებზე, აგრეთვე ჰქონდათ სხვა პირადი პრობლემები და უწევდით ასევე მასთან აღნიშნულთან დაკავშირებით კონსულტაციებს. ასევე მუშაობდით დევნილთა ცნობიერების ამაღლებაზე, ეს გამოიხატებოდა დევნილთა უფლებების გაცნობასთან დაკავშირებით, არა მარტო დევნილთა უფლებებთან დაკავშირებით, ჰქონდა სხვადასხვა საკითხები, რომელთან დაკავშირებით გავდიოდით, ასევე ოფისის მართავდით მგვალ მაგიდებს და ხდებოდა სამართლებრივი კუთხით დევნილთა ცნობიერების ამაღლება. ჩვენთან გორის ოფისში მიღების საათები არის ორშაბათი, მოქალაქეთა მიღება გვაქვს ორშაბათიდან ხუთშაბათის ჩათვლით, ხდება წინასწარ ჩაწერით, ვინაიდან ჯერ ისევ შეზღუდული რაოდენობით შეგვიძლია მოქალაქეების მოცდა, ასე ვთქვათ, აქედან გამომდინარე წინასწარ ჩაწერით ხდება, საკონტაქტო ნომრები ჩასაწერად მითითებულია კარებზე და 2 საათამდე გვაქვს მხოლოდ მოქალაქეების მიღება. ანუ 10 საათიდან 2 საათამდე ვიღებთ წინასწარ ჩაწერით მოქალაქეებს, პარასკევს მოქალაქეებს არ ვიღებთ
ვმუშაობთ, უკვე შიდა საქმეებზე ვმუშაობთ, რომელზეც წეღანაც გესაუბრეთ, რომ საადვოკატო საქმიანობასაც ვეწევით და იმ კონკრეტულ საქმეებს ხმარდება უკვე ის ერთი მთლიანი დღე. საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია წლების განმავლობაში პარტნიორობას უწევს საერთაშორისო ორგანიზაციებსაც, რომლებიც თავის მხრივ საკუთარი ანგარიშების მომზადებისას ხშირად მის მიერ მიწოდებულ ინფორმაციებს და კვლევებს ეყრდნობიან. უნდა აღინიშნოს, რომ გამოკითხვის მიხედვით საია რჩება ერთ-ერთ ყველაზე ცნობად არასამთავრობო ორგანიზაციად მოსახლეობაშიც. ეთერშია გადაცემა ეს ქვეყანა შენია. გადაცემა მომზადებულია სამოქალაქო საზოგადოების ინიციატივის კამპანიის ეს ქვეყანა შენიას ფარგლებში, რომელსაც ახორციელებს სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტი, ევროკავშირის და კონრად ადენაუერის ფონდის მხარდაჭერით. კამპანიის მიზანია საქართველოში სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერება და დღევანდელ ჩვენს გადაცემაში მე მინდა წარმოგიდგინოთ საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის გორის ოფისის ხელმძღვანელი ქეთი ბებიაშვილი. ქეთი, მოგესალმები, მადლობა მინდა გითხრა იმისათვის, რომ იღებ გადაცემაში მონაწილეობას. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა შეირჩა იმის მიხედვით, საიდან გამომდინარეც ალბათ შეიძლება ითქვას, რომ ერთ-ერთი ყველაზე სპეციფიური რეგიონია ჩვენი რეგიონი. ეს გახლავთ კონფლიქტები და დევნილები, რომლებიც ძალიან ბევრი წლის განმავლობაში, სწორედ აი მათი ყოველდღიურობის გასაუმჯობესებლად ერთ-ერთი ორგანიზაცია ხართ, რომელსაც უწევს მუშაობა. ჩვენ გვაქვს საოკუპაციო ზოლთან მდებარე სოფლები, სადაც ასევე ძალიან მძიმე მდგომარეობა და ამ ადამიანებსაც ხშირად უწევთ ხოლმე მიიღონ თქვენგან დახმარება. მოდით ჯერ დავიწყოთ 2008 წლის აგვისტოს ომიდან. მე როგორც ვიცი, ძალიან ბევრი ოჯახი არის თქვენ წარმომადგენლობით სასამართლოებში და როგორ მუშაობს ამ მიმართულებით თქვენი ორგანიზაცია, რა დახმარება გაუწია ამ წლების განმავლობაში ამ ადამიანებს? მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. მართლა ძალიან აქტუალური თემა არის იმის გათვალისწინებით, რომ უკანასკნელი სოფლიოში არსებული უკანასკნელი მოვლენების გათვალისწინებით ცოტათი დავიწყებას მიეცა პრობლემატიკა, რომელიც ზოგადად დევნილებს აწუხებს ადგილზე, იმიტომ რომ დიდი ყურადღების გამახვილება ხდება უკვე ლტოლვილებთან დაკავშირებით, რომლებიც უკრაინიდან საქართველოში არიან შემოსულები. რაც რა თქმა უნდა ერთიანობაში განხილვის საგანი არის, იმიტომ რომ ქვეყანას, რომელსაც აქვს ამხელა გამოცდილება დევნილებთან, ურთიერთობასთან და მათ სოციალურ უზრუნველყოფასთან დაკავშირებით ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ანალოგიურად ადეკვატური რეაგირება მოახდინოს ლტოლვილთა ინტერესების დაკმაყოფილებასთან დაკავშირებით. რაც შეეხება დევნილებს 2008 წლის შემდგომ, მართლა ძალიან დიდი შრომა არის და ძალიან დიდი პასუხისმგებლობა არის დევნილთა უფლებების დაცვის მიმართულებით სამუშაოდ, იმიტომ რომ აქ პირველი რაც პრობლემას წარმოადგენდა, ეს არის ადამიანების ასოწარკვეთა, როდესაც არ იციან ხვალ რა უნდა, დღეს რა უნდა შეჭამონ, ხვალ რა იქნება, ბავშვებთან დაკავშირებით რა იქნება. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ დროს ქვეყნის სწორი მობილიზება. პირველი რაც ჩვენი ორგანიზაციის მხრიდან გაკეთა, მათ შორის თბილისში, როდესაც დევნილად ვიყავით ყველანი წასულები, ესე რა ვთქვათ, თბილისშივე ჩვენ მოვახდინეთ მობილიზება იმისა, რომ ყველა ის საბავშვო ბაღი ან დაწესებულება, რომელშიც ცხოვრობდნენ დევნილები, ესე ვთქვათ, გადანაწილება იყო, ესე ვთქვათ, ადამიანური რესურსის შესაბამისად, იმიტომ რომ თბილისში რამდენიმე უბანი არის და შესაბამისად ზოგი გლდანში იყო, ზოგი ვთქვათ დიდუბეში და ასე შემდეგ და შესაბამისად ხდებოდა ამ დასახლებების დაფარვა და იმისათვისაც ჩვენ ადგილზევე გაგვეგო რა პრობლემატიკა არის, იმიტომ რომ იყო შექმნილი უწყებათაშორისი კომისია, იყო საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ გაკეთებული საკოორდინაციო საბჭოები, რომელზედაც ხდებოდა ამ პრობლემების განხილვა იმისათვის, რომ ჰუმანიტარული დახმარება, რომელიც ქვეყანაში შემოდიოდა და იყო არსებული რესურსი ქვეყანაში, ის მისი გადანაწილება მომხდარიყო სწორად.
პირველი პრობლემა, რა თქმა უნდა, იყო ჰუმანიტარული დახმარების დროული დარიგება, რომ ეს ყოფილიყო ეფექტური და ყოფილიყო სწორად გადანაწილებული. აქ, რა თქმა უნდა, ბევრი პრობლემა შეიქმნა სახელმწიფოს მხრიდანაც, იმიტომ რომ ხდებოდა ქაოტური, ასე ვთქვათ, რაღაც დარიგება, ზოგან იყო დასახლებები, სადაც რამდენჯერმე ხდებოდა ჰუმანიტარული დახმარების მიტანა, მაშინ, როდესაც იყო, ვთქვათ, დასახლების ცენტრები, სადაც ერთიც არ მისულა და მართლაც იმ პერიოდში თბილისის მოსახლეობამ გამოიჩინა ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, მობილიზებაც და გულკეთილობაც, რომ კორპუსებს ჩამოჰქონდა ხოლმე საჭმელი, ვთქვათ, სკოლაში ან საბავშვო ბაღში განთავსებულ დევნილი მოსახლეობისათვის. შემდგომი პერიოდი, როდესაც უკვე ქალაქში დავბრუნდით გორის მუნიციპალიტეტში მოხდა მოსახლეობის დაბრუნება, ეს იყო პერიოდი, როდესაც კარვების ქალაქი იყო და აქ ხდებოდა ადამიანებთან ურთიერთობა. პირველი, რაც ალბათ მნიშვნელოვანი არის, როგორც უფლების დაცვის თვალსაზრისით, გამახვილდეს ყურადღება გარდა ჰუმანიტარული დახმარებისა და იმ სოციალური მდგომარეობის პარალელურად, ეს იყო ზრუნვა და სწორი აღრიცხვა იმ ადამიანის უფლებების დარღვევების, რომელიც ომის შედეგი იყო. ეს არის გადაადგილების თავისუფლება, ეს არის ტყვეთნამყოფი ადამიანები, ეს არის გაუპატიურების ან გაუპატიურების მცდელობის ფაქტები, ეს არის გადაადგილების შეზღუდვის საკითხები, ეს არის ძალიან საკუთრების უფლების ხელყოფის საკითხები და შესაბამისად ჩვენმა ორგანიზაციამ შექმნა შესაბამისი ჯგუფები, რომლებიც ადგილზე გავდიოდით, ჩვენ არ ველოდებოდით, რომ ოფისში მოსულიყო ვინმე და ოფისში გაგვეწია დახმარება, ჩვენ სულ გასულები ვიყავით და ქალაქში, კარვების ქალაქში და შემდგომ, როდესაც ხალხი სოფლად დაბრუნდა, ადგილზე მოხდა ჩვენი, თქვათ, გადაადგილებაც და მოხდა ამ ფაქტების შეგროვება. ამან ეს დაგვეხმარა ჩვენი იმ საქმეების წარმოებაში, რომელიც ორგანიზაციას აქვს არაერთი 50 საქმეზე მეტია წაღებული ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში. სწორედ ასეთი მუშაობის შედეგად ეს არ არის მხოლოდ 50 ადამიანი და მეტი, ეს არის 50-ზე მეტი ადამიანი, ეს არის ძალიან ბევრი ადამიანი ნამდვილად, რომელსაც ჩვენ უწევთ საადვოკატო მომსახურებას ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში. ეხლაც განახლდა გარკვეული პროცესები და შესაბამისად ეხლაც მოხდა ხელახლა ყველა იმ ადამიანთან შეხვედრა, ვისი საქმეც გვაქვს წარმოებაში და სამწუხაროდ ნამდვილად ძალიან ბევრი ადამიანი გარდაიცვალა და სამართალ მემკვიდრეობის საკითხებზე ქონდა, რა თქმა უნდა, მსჯელობა და ზრუნვა იმისათვის, რომ ეს სარჩელები, ეს დარღვევა, რომელიც ადამიანებთან დაკავშირებით განხორციელდა, არ დაიკარგოს და ნამდვილად ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ მიიღოს მათ სასარგებლო გადაწყვეტილება. რაც შეეხება სანამ გადავალთ უშუალოდ მიმდინარე პროცესებზე, მე მინდა ჩაგერთოთ და ძალიან მნიშვნელოვანი იყო იმ პერიოდში, მე მახსოვს გაზეთში მუშაობდი და ძალიან მნიშვნელოვანი იყო თქვენი მუშაობა არამხოლოდ იმ კუთხით, რასაც უშუალოდ ადგილზე და უშუალოდ დევნილებთან ურთიერთობაში აკეთებდით, არამედ მე მახსოვს, რომ არაერთი შეხვედრა გაიმართა თქვენთან ოფისში, სადაც ჩვენ ჟურნალისტებს გვაძლევდით მიმართულებას, როგორ უნდა გვემუშავა, რომ ჩვენ რა თქმა უნდა არ გვქონდა ამისი გამოცდილება, იმიტომ რომ დაუშვათ თუ ვისაუბრებთ იმ მოვლენებზე, რაც ხდებოდა მანამდე 90-იან წლებში, უმრავლესობა მაშინ ვიყავით ძალიან პატარები და არ გვქონდა ამ მსგავსი მუშაობის გამოცდილება და გვაძლევდით მიმართულებას, აი როგორ უნდა გვემუშავა ისე, რომ არ ყოფილიყო თუნდაც შემდეგ წასაკითხად ან მოსასმენად ამ ადამიანებისათვის მძიმე ან უფრო უარესი შეურაცხმყოფელი და მე მაშინ აი ძალიან ბევრი ვისწავლე აი ამ მიმართულებით, როდესაც დავდიოდი იმ შეხვედრებზე, რომელსაც თქვენი ორგანიზაცია მართავდა. მადლობა ამ ინფორმაციისთვის, ნამდვილად, იმიტომ რომ ჩვენ იმ პერიოდში მართავდი ძალიან ბევრ შეხვედრას, ცალკე მედიის წარმომადგენლებისთვის, NGO-ს, სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებისთვის, ასევე დევნილებისთვისაც ჰქონდა ცალკე შეხვედრები იმისათვის, რომ გაგვეცნო
ერთი რომ მათი უფლებები გაგვეცნო ის პროგრამები, რომელიც მათთან მიმართებაში ხორციელდებოდა, იმიტომ რომ როცა არის მოქალაქე ინფორმირებული, ბევრად ძლიერია მოთხოვნასთან დაკავშირებით, რომ ზუსტად მოითხოვოს. იმიტომ რომ იყო ისეთი შემთხვევები, როდესაც აი თუნდაც ჰუმანიტარული დახმარების დარიგებასთან დაკავშირებით, რომ შემდგომ იყო სწორი გარკვევა ასეთმა შეხვედრებმა ძალიან ბევრ დევნილს დაეხმარა ნამდვილად სწორი მოთხოვნა გაეკეთებინა და მიიღო ის დახმარება, რომელიც მას ეკუთვნოდა. რაც ხშირად იმ პერიოდში ძალიან მყიფე ზღვარი არის კორუფციას და დახმარებას შორის, იმიტომ რომ ძალიან დიდი დახმარება შემოდიოდა ფინანსურიც და მატერიალური სახითაც, რომელიც უნდა მისულიყო დევნილამდე. და უნდა ხარისხიანად მისულიყო დევნილამდე, იმიტომ რომ იყო ისეთი პერიოდები, როდესაც კოტეჯების მშენებლობა მიმდინარეობდა და ჩვენ მაშინ იყო ტუალეტთა და განსახლების სამინისტრო, რომელიც ასეთ საკითხებთან დაკავშირებით იყო ჩართული და გვიჭიანურებდა ინფორმაციის მოწოდებას. ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს საკითხები, იმიტომ რომ დევნილმა უნდა იცოდეს და ჩვენც ყველამ უნდა ვიცოდეთ რა ხარისხის კოტეჯებში უნდა შესულიყვნენ ეს ადამიანები, იმიტომ რომ ჩვენ შემდგომ მონიტორინგიც გავაკეთეთ ამასთან დაკავშირებით და მაშინვე დაიდო დასკვნა, რომ ეს კოტეჯები არ იყო ხარისხიანი, არ იყო სათანადო იმ პირობების, რომელშიც ადამიანები უნდა შესულიყვნენ და ეცხოვრათ, იმიტომ რომ ფაქტობრივად ადამიანები შევიდნენ ნესტიან შენობებში, ძალიან ბევრს დაეწყო ბრონქების პრობლემა, ჯანმრთელობის პრობლემა შეექმნათ, აქედან გამომდინარე, მე აღარ ვსაუბრობ იმაზე, რომ ზოგ კოტეჯს საძირკველი არ ჰქონდა და ზოგ დასახლებაში ისეთი კოტეჯები იყო, ძალიან ბევრი იყო, იმიტომ რომ ძალიან დიდი პრობლემები შეიქმნა ამასთან დაკავშირებით. მერე კიდევ იყო რამდენიმე ეტაპად იყო ეს ჩვენი მონიტორინგი, რომელიც ზუსტად შეეხებოდა რეაბილიტაციასაც, იმიტომ რომ რამდენიმე სახის რეაბილიტაცია ჩაუტარდა ამ კოტეჯებზე, ჩვენ ფაქტობრივად დღესაც ვერ მივიღეთ სათანადოდ თვითონ ადამიანებმა რომ დაიწყეს თავისივე საცხოვრებელი პირობების გაუმჯობესება, აქ უფრო მეტი შედეგი არის, ვიდრე ის რაც სახელმწიფომ გაუკეთა ადამიანებს, იმიტომ რომ ფაქტობრივად ხელახლა მოუწიათ ადამიანებს ამ კოტეჯების შეკეთებაც და ასე ვთქვათ, დაიხარჯა ძალიან ბევრი რესურსი იმაზე, რაც წესით იყო ისედაც შესაძლებლობა თავიდანვე, რომ გაკეთებულიყო სწორად, ნორმალურად და ადამიანებს მიიღოთ, ვთქვათ, სათანადო საცხოვრებელი. იმიტომ რომ მაშინ მე თვითონაც გავერკვიე სამშენებლო საკითხებში, იქიდან გამომდინარე, რომ ისეთ პირობებს ვხედავდით რეალურად, რომ ამ პირობებში ადამიანების შეშვება ნამდვილად არ შეიძლებოდა და ამაზე ხონდა ძალიან დიდი პრობლემა, ადვოკატირება, ასე ვთქვათ, პრობლემების, ის რომ შემდგომ კიდევ ერთხელ განხორციელდა რეაბილიტაცია და სულ ეს რეაბილიტაციის პრობლემა იგივე საცხოვრისთან დაკავშირებით იყო, ეს სამოქალაქო სექტორის, მათ შორის ჩვენი ორგანიზაციის დიდი დამსახურება არის, რომ ამაზე მახულდებოდა ნამდვილად ყურადღება, რომ ადამიანებს არ ყოფილიყვნენ იმ პირობებში, რა პირობებშიც არიან დღესდღეისობითაც სამწუხაროდ. იმიტომ რომ ეხლაც არის სწორედ ამის თქმა მინდოდა, მაგალითად ჩვენ არაერთხელ გაგვიშუქებია ეს თემა პრინციპში ამას თითქმის ყოველკვირეულად რაღაცა ფორმით მაინც ვეხებით აი ამ პრობლემებს და ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი ჩვენს ეთერში, რომელიც არაერთხელ წამოჭრეს სტუმრებმა, იყო ის, რომ მაშინ რომ ყოფილიყო არა ეს დაუშვათ კოტეჯები, რომელთა მონიტორინგი, როდესაც საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ, მე მგონი თუ არ ვცდები, ეს იყო 2010 წელი წარმოადგინა, მე როგორც გაზეთში ჟურნალისტ ასე მომიწია ამ საკითხებზე მუშაობა და აქედან მახსოვს, რომ საკმაოდ მძიმე პირობები იყო. დღემდე ამბობენ ხოლმე, რომ კარგი იქნებოდა, რომ რაღაცა გარკვეული თანხები მიეცათ ამ ადამიანებისათვის, რომელიც ყველამ ვიცით, რომ ისინი არიან ძალიან კარგი სპეციალისტები სოფლის მეურნეობის და ისინი თვითონ შეიძენდნენ სახლებს ისეთ ადგილებში, სადაც შემდეგ მეურნეობას გააფართოებდნენ და რაღაცას შეძლებდნენ და კი, ეს არის ერთ-ერთი საკითხი, რომელიც თავიდანვე დაისვა ნამდვილად, მაგრამ სახელმწიფო მიიღო ეს გადაწყვეტილება, რომ უნდა აშენებულიყო ესეთი, იმიტომ რომ დიდი წინააღმდეგობა იყო ჩვენ მხრიდანაც იყო დიდი წინააღმდეგობა კოტეჯების მშენებლობასთან დაკავშირებით, რომ ადამიანები ასე ერთ რაღაც კონკრეტულ ტერიტორიაზე, მათ შორის შეუსწავლელ ნიადაგზე ხდებოდა კოტეჯების მშენებლობა, იმიტომ რომ
ზოგი ტერიტორია, სადაც არის გაშენებული დევნილთა შესახლებები, არის რომელიღაცა მდინარის კალაპოტი და შესაბამისად არსებობს დიდი საფრთხე, რომ თქვათ წყლის დონის მატებასთან ერთად შესაბამისი, ესე ვთქვათ, კოტეჯებიც დაზიანდეს. იგივე ვერხვების დასახლებასთან დაკავშირებით დიდი წინააღმდეგობა იყო, მაგრამ აქ გვაქვს სწორედ ის პრობლემა, რომ იმდენად ნაჩქარებად კეთდებოდა ყველაფერი, რომ ფაქტობრივად სპეციალისტების ჩვენ როდესაც სწავლობდით ამ საკითხებს, სულ ვითხოვდით ექსპერტის დასკვნებს ნიადაგთან დაკავშირებით, სეისმურობა და ასე შემდეგ, რაც არ არის დაცული. ნამდვილად არ არის დაცული და ის რაც იგივე ვერხვების დასახლებასთან დაკავშირებით არის საუბარი, რომ იქ თქვა დაიბზარა ნიადაგი დაიწია და ასე შემდეგ, ეს რა თქმა უნდა იყო მოსალოდნელი, ამაზე საუბრობდით და ამაზეც შედეგით ფაქტობრივად ეს მივიღეთ ჩვენ და ამიტომაც არის მნიშვნელოვანი, რომ სახელმწიფომ უნდა უსმინოს სამოქალაქო სექტორს. მაგრამ გარდა სამოქალაქო სექტორისა ძალიან მნიშვნელოვანია უსმინოს საზოგადოებას, ხალხს, თვითონ ადამიანებს. ყოველთვის, როდესაც დევნილებთანაც ქონდა შეხვედრა, მე ყოველთვის საუბრობდი, რომ მე არ უნდა მოვდიოდე თქვენთან პრობლემების იმისათვის, რომ გავაკეთოთ პრობლემების იდენტიფიცირება. თქვენ უნდა იაქტიუროთ, თქვენი აქტიურობა არის ის, რასაც მე მიმაქვს. და სწორედ ეს იყო მე ერთ-ერთი პრობლემა, რომელიც დევნილთა შესახლებებში ჩვენ გვხვდებოდა არა მარტო ჩვენ ზოგადად სამოქალაქო სექტორს, რომ დევნილთა შესახლებებში შესვლა გახდა პრობლემა. ოჯახში ძალადობის თემაზე რომ გესაუბრა, ან ნებისმიერ სხვა თემასთან დაკავშირებით, აუცილებლად იქ იყო მამასახლისი, რომელიც უნდა საქმის კურსში ყოფილიყო, ანუ მასთან უნდა შეგეთანხმებინა და ასე შემდეგ. ასეთ შეთანხმებებს ჩვენ ფაქტობრივად ნამდვილად ვიძახი, რომ ასეთ შეთანხმებებს ჩვენ არ ვაკეთებდით, იმიტომ რომ ჩვენ პირდაპირ ურთიერთობა ჰქონდა მოსახლეობასთან და ესეთი პრობლემები და წინაღობები ძალიან ბევრი იყო იმისათვის, რომ აი რასაც ჩვენ დღესაც ვიმკით. იგივე გვიწევდა ჟურნალისტებს. ამ პრობლემებს, რაც თავის დროზე იყო, ეხლაც ვიმკით ჩვენ, იმიტომ რომ ადამიანები გახდნენ უფრო მეტად მორჩილები და არ ქონდათ სულ შიშის ქვეშ ლაპარაკობდნენ ადამიანები მაშინაც იმ პრობლემებზე, რომელიც მათ აწუხებდათ. რა იყო ეს პრობლემა? ეს იყო ელემენტარული პრობლემები საყოფაცხოვრებო პირობებთან დაკავშირებით, ეს იყო მათ უფლებებთან დაკავშირებით, ეს იყო ძალადობის თემასთან დაკავშირებით საუბარი, იმიტომ რომ სამწუხაროდ ნამდვილად უნდა ითქვას, რომ 2008 წელმა კატალიზატორის როლი ითამაშა ოჯახში ძალადობის პრობლემების პროვოცირებისათვის და სწორი დანახვისთვის. იმიტომ რომ იმ პერიოდში ისეთი პრობლემები შეიქმნა საზოგადოებაში ნამდვილად, რომ მამობის ფაქტების დადგენა იყო, თუ ჩვენ მაგალითად 2008 წლამდე ერთი ან ორი შემთხვევა ქონდა მამობის ფაქტის დადგენისა, 2008 წლის შემდგომ ჩვენ ფაქტობრივად ყოველწლიურად ზრდადი ქონდა სტატისტიკა, 20-30 შემთხვევა იყო, 70 შემთხვევა იყო, როდესაც და უფრო მეტიც, როდესაც ხდებოდა სარჩელების შეტანა მხოლოდ ამ თემასთან დაკავშირებით, რომ მამობის ფაქტის დადგენა და ბავშვისთვის ალიმენტის დაკისრება. ამიტომაც იყო მნიშვნელოვანი კომპლექსური მუშაობა, რაზედაც ჩვენ სულ საუბრობდით ასევე საკოორდინაციო საბჭოებზე, რომელიც იმ პერიოდში არსებობდა, მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციების ეგიდის ქვეშ, ეს არის ფსიქოლოგიური მომსახურება. მინდა ცალსახად აღვნიშნო, რომ არა სამოქალაქო და საერთაშორისო ორგანიზაციების ერთობლივი მუშაობა ძალიან ბევრი პრობლემა, რომელიც ჰქონდათ დევნილებს, დღესაც პრობლემური იქნებოდა ნამდვილად, იმიტომ რომ ეს იყო დიდი ძალისხმევა, რომელიც განხორციელდა დევნილთა უფლებების დასაცავად. მათ შორის არ მინდა გამომრჩეს თემა ევროკავშირის დაფინანსების მონიტორინგთან დაკავშირებით, იმიტომ რომ სამოქალაქო სექტორის ძალიან დიდი ძალისხმევა იყო ის, რომ შემდგომ მოხდა ამ დაფინანსების მონიტორინგი თვითონ ევროკავშირის მიერ იმისათვის, რომ მიზნობრიობა რამდენად იყო, ეს ყოფილიყო განსაზღვრული. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო ნამდვილად, რომ ძალიან დიდი დაფინანსება იყო დევნილთა უფლებების და საყოფაცხოვრებო პირობების უზრუნველსაყოფად და ეს რომ არ გაკეთებულიყო, კიდევ უფრო მეტი თანხა შეიძლება მომხდარიყო არამიზნობრივად დახარჯული, რომელიც
დევნილებს ვერ მოხმარდებოდა და ისიც შეიძლება ვერ მიიღოთ, რაც დღეს არის ნამდვილად, იმიტომ რომ თუ გავავლებთ ჩვენ პარალელს 90-იანი წლების დევნილებთან დაკავშირებით, მაშინაც იყო დიდი დახმარება, მაგრამ მაშინ დევნილებმა ფაქტობრივად არაფერი არ მიიღეს, მაშინ როდესაც 2008 წლის დევნილებთან მიმართებაში უფრო მეტი გაკეთდა, ვიდრე თუმცა უფრო მეტი შეიძლება გაკეთებულიყო ნამდვილად, იმიტომ რომ ჩვენ ასევე ვიყავით ჩართულები, რა თქმა უნდა, სხვა ორგანიზაციებთან ერთად და ვართ დღესაც ჩართულები დევნილთა საცხოვრებელი პირობების და ზოგადად დევნილთა გრძელვადიანი განსახლების სტრატეგიის შემუშავებასა და განხორციელებასთან დაკავშირებით სულ რამდენიმე წლის წინ მოხდა აგრეთვე დევნილთა პირობების შემოწმება, მონიტორინგი განხორციელდა ჩვენ და რამდენიმე სულ 5 ორგანიზაციამ გავაკეთეთ ეს მონიტორინგი და შეფასება იმისათვის, რომ კიდევ ერთხელ დავინახოთ რა ეტაპზე ვართ და რა არის კიდევ მათთვის გასაკეთებელი. გასაკეთებელი კიდევ ნამდვილად ძალიან ბევრია, იმიტომ რომ მათი ინტეგრაცია და დაბრუნების საკითხებთან დაკავშირებით ასევე მუშაობა ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის, როგორც საერთაშორისო, ასე ადგილობრივ დონეზე. კეთი, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემაა, როდესაც საუბრობთ ჩვენ თუნდაც თანხების რაღაცა არამიზნობრივ ხარჯზე, ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა არის ის, რომ არსებობენ ადამიანები, რომლებმაც კომპენსაცია დღემდე არ აიღეს. თუ გაქვთ აი ესეთი საქმეები უშუალოდ თქვენს ორგანიზაციას და რატომ დაუშვათ არის ადამიანები, რომლებიც ამბობენ, არიან ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ მათ სანაცნობოში ვიღაცამ ორჯერ მიიღო ესეთი კომპენსაცია, ვიღაცას არ ეკუთვნოდა და იმან მიიღო. სამაგიეროდ ის ადამიანები, რომლებთან პრობლემებს ჩვენ წლების განმავლობაში ვაშუქებთ, ამ ადამიანებს ჩვენ უკვე პირადად ვიცნობთ. ასეთი არის ძალიან ბევრი ადამიანი, მათ შორის ზარდი ანტკარი არის სოფელი მოგეხსენება, აქაც არის ჯერ კიდევ ის პრობლემა, რომ რეაბილიტაცია არ ჩაუტარდათ სახლებს, ამდენი წლის შემდეგაც კი 14 წლის შემდეგაც კი ეს ადამიანები ყოველჯერზე აი ამ პრობლემას ისევ სახავენ, თუმცა უამრავი დაპირება რომ მიიღეს, ამაშიც ალბათ დამეთანხმები არჩევნები არ ყოფილა, ჩვენი ადგილობრივი იქნება თუ ცენტრალური, რომ ამ ადამიანებს ამ პრობლემის მოგვარებას არ პირდებოდნენ, თუმცა პრობლემად რჩება, აი ამ ადამიანებს თუ წარმოადგენთ ხოლმე სასამართლოებში და რატომ გაიწელა ამდენი წელი მათი კომპენსაციების მიღების საკითხი. ესე იგი, რაც შეეხება კომპენსაციებს საკითხს, საერთოდ მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი ორგანიზაციამ არაერთი საქმეა ასობით საქმე გვაქვს ნაწარმოები, როგორც დევნილის სტატუსის მინიჭებასთან დაკავშირებით, ასევე საცხოვრებლით უზრუნველყოფასთან მიმართებაში, მათ შორის ძველ დევნილებთან მიმართებაში, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი თემა, რომელიც ყველაზე ესეთი სენსიტიური არის ადამიანებისთვის. ზოგი ფიქრობს ხოლმე, რომ მაგალითად ადგილობრივი მოსახლეობა ხშირად ფიქრობს, რომ დევნილები უკეთესად არიან მოწყობილები, ვიდრე ადგილობრივე ბიო და რაღაც ცოტა შურის მომენტიც აქვთ ხოლმე მათ, მაგრამ მინდა ნამდვილად აღვნიშნო, რომ ეს ადამიანები საჭიროებენ მიუხედავად იმისა, რომ არიან 90 წლის პერიოდში დევნილები, დღემდე საჭიროებენ ზრუნვას, იმიტომ რომ ისინი არიან დევნილები, ისინი არ არიან ადგილობრივი მკვიდრი მოსახლეობა და მას ჭირდება ნამდვილად დახმარება იმისათვის, რომ მან უფრო მეტად მოახდინოს საკუთარი თავის ინტეგრაცია ადგილობრივ საზოგადოებაში და ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხებია. მათ შორის მინდა აღვნიშნო, რომ აი ამ თემასთანვე აღვნიშნავ ამ საკითხს, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის თანაგრძნობის საკითხი და სამოქალაქო პასუხისგებლობის საკითხი ასეთ თემებთან დაკავშირებით. საზოგადოება იმედენად არის დაღლილი სოციალური სიდუხჭირით და სოციალური პრობლემებით, სოციალ-ეკონომიური პრობლემებით, რომ ძალიან რთულად აღვიქვავთ ასეთ პრობლემურ საკითხებს და მიუხედავად ამისა, აი დღეს როცა ლტოლვილები არიან საქართველოში, მაინც აი ეს საკითხი სახელმწიფოს მხრიდან საჭიროებს განსაკუთრებულ ყურადღებას. იმიტომ რომ საზოგადოება თვითონ არის ძალიან გაჭირვებული და სახელმწიფოს ჭირდება მეტი ძალისხმევა იმისათვის, რომ ნამდვილად დაეხმაროს როგორც დევნილებს, ასევე კონფლიქტის ზონის მიმდებარე სოფლებში მცხოვრებ მოსახლეობას და ლტოლვილებს, რომელიც დღეს საქართველოში და მათ შორის გორში არიან და ცხოვრობენ და მათ ჭირდებათ დახმარება. რაც შეეხება კომპენსაციის საკითხს, კომპენსაცია ზარდიან კართან დაკავშირებით ნამდვილად არის ძალიან დაგვიანებული.
მაგრამ ჯობს გვიან ვიდრე არასდროს ამ ადამიანებს გაეწიოთ ნამდვილად დახმარება, მათ ჭირდებათ დახმარება, იმიტომ რომ ისინი 2012 წელს დაბრუნდნენ თავის საცხოვრებელ ადგილას, რომელიც დახვდათ სრულიად, ასე ვთქვათ, განადგურებული შეიძლება ზოგი ფიზიკურად არ არის განადგურებული, მაგრამ შიგნით რაც დახვდათ ამ ადამიანებს, რა თქმა უნდა, მათ კვლავ დაიწყეს ცხოვრება ისე სულ აი დასაწყისიდანვე დაიწყეს ესე ვთქვათ ხელახლა დაიწყეს ცხოვრება ესე რა ვთქვათ ამ სახლებში და შესაბამისად მათ ჭირდება დახმარება. მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფოს სამოქალაქო სექტორის მხრიდან არაერთი პერმანენტულად ყოველწლიურად მიმდინარეობს ზეწოლა სახელმწიფოზე იმისათვის, რომ მოხდეს ამ სოფლისთვის სათანადო დახმარების განხორციელება გასულ წელს ისიც წინასაარჩევნო პერიოდში იყო ამაზე საუბარი, რომ უნდა მოხდეს ზარდიანტკარის რეაბილიტაცია, მაგრამ დღესდღეობით ეს სოფელი ვერ ხედავს ამის შედეგს. ამას ჭირდება, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, არის განხორციელდა გარკვეული ექსპერტიზა იმისათვის, რომ ხარჯთა რიცხვი შედგეს რა არის გასაკეთებელი, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ პროცესში საზოგადოების ჩართულობა. თვითონ იმ სოფლის მოსახლეობის ჩართულობა იმისათვის, რომ მათ იცოდნენ ზუსტად რა უნდა გაკეთდეს, რომ ეს იყოს ნამდვილად ის რისი მიღებაც რეალურად არის შესაძლებელი და არა ის რისი გაკეთება შეიძლება სახელმწიფომ გადაწყვიტა და საერთოდ არ იყოს მისადაგებული იმ საჭიროებებზე, რომელიც ამ სოფელს ნამდვილად აქვს. ამიტომაც მნიშვნელოვანი არის სოფლის მოსახლეობის ჩართულობა ამ პროცესში, ამას თუ გააკეთებს, თუნდაც მუნიციპალურ დონეზე თუ ეს გაკეთდება, ეს იქნება ძალიან დიდი წინგადადგმული ნაბიჯი იმ პროცესში, რაც ქვია სოფელ ზარდიანტკარის რეაბილიტაცია. რაც შეეხება უშუალოდ დევნილებს და მათ მიერ მიღებულ კომპენსაციების კანონიერებს და უკანონობის საკითხს, აქ ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი არის ნამდვილად, ამაზე არაერთხელ იყო საუბარი და აქ ისევე როგორც საცხოვრებელი პირობებთან მიმართებაში კოტეჯების მშენებლობასთან დაკავშირებით, თუნდაც ჩვენი მონიტორინგის დასკვნები რაც არის, ყველა ეს ინფორმაცია არის გადაცემული სამართალდამცავი ორგანოებისათვის და აქ ჩვენ გვაქვს სწორედ ის პრობლემა, რომ არ არის ეფექტური გამოძიება. არც მაშინ ჩატარებულა ეფექტური გამოძიება სამწუხაროდ და არც ახლა. იმიტომ რომ ჩვენ საბოლოო ჯამში მივდივართ სახელმწიფოს კეთილნებაზე და რამდენად სახელმწიფო არის ადეკვატური იმ მოთხოვნებსა და საჭიროებებზე, რომელიც საზოგადოებას აქვს. ჩვენ ფაქტობრივად ვხედავთ არაერთი წელი, რომ საზოგადოება და ხელისუფლება პარალელურად ვითარდებიან და არანაირი გადაკვეთის წერტილი გარდა არჩევნებისა არ აქვთ. იმიტომ რომ საზოგადოებას აქვს ბევრი სხვა ის საჭიროება, რომელზედაც სახელმწიფო არ ზრუნავს და არ ახდენს დროულ რეაგირებას. თავის დროზე რომ მომხდარიყო ნამდვილად რეაგირება და დაწყებულიყო გამოძიება და მომხდარიყო სათანადოდ პასუხისგებლობისა და კომპენსირება იმ სამშენებლო კომპანიების მხრიდან, რომლებმაც არასწორად განახორციელეს მშენებლობები, ჩვენ დღეს მივიღებდით ბევრად უკეთეს პირობებში მცხოვრებ დევნილთა დასახლებებს და უფრო მეტად სწორ დახმარებას დევნილებისთვის საცხოვრებელ პირობებთან დაკავშირებით. მათ შორის მინდა აღვნიშნო საკითხი, რომელიც დევნილებისთვის ერთ-ერთი პრობლემური არის, მათ ვინც მიიღეს კომპენსაცია და შეიძინეს შემდგომ საცხოვრებელი პირობები, ან იგივე კოტეჯებთან დაკავშირებით, გავიდა გარკვეული პერიოდი და ადამიანები ზოგი ოჯახში მოხდა განქორწინება და ქონების გაყოფის საკითხები და ესეც ერთ-ერთი მტკივნეული საკითხი გამოიკვეთა ქონების გაყოფასთან დაკავშირებით, რაზედაც ჩვენ ასევე უწევთ როგორც კონსულტაციას, ასევე სამართლებრივ დახმარებას, საადვოკატო მომსახურებას. დიახ და ახლა უკვე დასკვნითი ნაწილისკენ რომ წავიდეთ, მიმდინარეობს რუსეთის აგრესია უკრაინაში, ეს გარკვეულწილად ან ძალიან ბევრ რაღაცას ცხადს ხდის, თუნდაც 2008 წლის აგვისტოს ომთან, როდესაც ვაკეთებთ პარალელებს, თითქოს და ახლა უფრო ერთიანი აღმოჩნდა სამყარო, ყოველ შემთხვევაში მისი დიდი ნაწილი, ახლა უფრო მეტია ინფორმაცია საზოგადოებაში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით. საერთაშორისო სასამართლოშიც წარმოადგენთ თქვენ დევნილებს, აი როგორ აისახება ეს ყველაფერი, რაც ხდება დღეს მსოფლიოში, თუნდაც აი ამ საქმეებზე და აი
რა მიღწევები გვაქვს, რა შედეგები გვაქვს და საბოლოო ჯამში, როდესაც რუსეთი გამტყუნდება აი ამ ყველაფერში და მე მჯერა რომ აუცილებლად გამტყუნდება, რა შედეგებს უნდა ველოდოთ თუნდაც იგივე რა ამ დევნილებთან მიმართებაში, ჩვენს დევნილებთან მიმართებაში და არა მხოლოდ დევნილებს, არამედ როგორც ვიცი, საოკუპაციო ზოლთან მდებარე სოფლებში მცხოვრებ მოსახლეობასაც წარმოადგენთ, აი რისი იმედი უნდა იქონიონ მათ საბოლოო ჯამში? უპირველესად მინდა აქვე აღვნიშნო ტოლულებთან დაკავშირებით, რაც მიმდინარეობს პროცესები. ტოლულები, რომლებიც დღეს უკრაინიდან არიან თუნდაც გორში საცხოვრებლად ჩამოსულები, მათ ძალიან ბევრი პრობლემა აქვთ, რაზეც საჭიროა მოხდეს რეაგირება. ახლა ჩვენ რასაც ვხედავთ, არის ერთადერთი განათლების უზრუნველყოფა ბავშვებისთვის. გარდა ამისა, მათ აქვთ პრობლემა იმ ტოლულებს, რომლებიც არიან უმაღლესი განათლების რომლებსაც ესაჭიროებათ უმაღლესი განათლების მიღება, ამასთან დაკავშირებით სახელმწიფომ ასევე უნდა იფიქროს, გარდა ზოგადი განათლებისა, უმაღლესი განათლებაც აქვთ ამ რამდენიმე ბავშვის მისაღები და შესაბამისად ამ მიმართულებით უნდა იყოს გადადგმული გარკვეული ნაბიჯები, ანუ ადაპტირება უნდა მოხდეს იმ საგამოცდო პოლიტიკის და იმ დაფინანსების პოლიტიკის, რომელიც ქვეყანაში არსებობს, იმისათვის, რომ ტოლულებმა მიიღონ ეს დაფინანსება და შეძლონ უმაღლესი განათლების მიღება საქართველოში. ეს ერთ-ერთი საკითხი, პირველი რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, ფაქტობრივად არც ერთი უწყება არ ახდენს კოორდინაციას ტოლულთა უფლებების საჭიროებების შესწავლასთან დაკავშირებით. მათ შორის არც მუნიციპალიტეტი, მათ შორის არც ჩვენი მუნიციპალიტეტი, რომელშიც ცხოვრობენ ტოლულები. მათ ჭირდებათ კოორდინაცია, მათ ჭირდებათ პრობლემატიკის სწორი იდენტიფიცირება, იმისათვის რომ მოხდეს დახმარება. რა დახმარების განხორციელება შეიძლება განხორციელდეს მუნიციპალურ დონეზე და რა შეიძლება განხორციელდეს ცენტრალურ დონეზე. იმისათვის რომ არც მოხდეს გადაკვეთა, რომ ერთი და იგივე საკითხთან დაკავშირებით ორმა უწყებამ იმუშაოს და მაგრამ იყოს ეფექტური და დროული და სწორი დახმარება ამ ადამიანებისთვის. პირველი არის მათი საცხოვრებელი. იმიტომ რომ დღეს თუ ვინმე შეიფარა ეს ადამიანები, მათ ჭირდებათ თავისი საცხოვრებელი, სადაც ისინი შეძლებენ სამომავლოდ იფიქრონ ცხოვრების გაგრძელებაზე აქ საქართველოში და მათ შორის ქალაქ გორში. ამას ჭირდება სათანადოდ უზრუნველყოფა. ან შესაბამისი პროგრამით, ან უნდა იყოს ეს სახელმწიფო. მათ შორის არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, თვითონ ტოლულის სტატუსის მიღების საკითხი, რომელთან მიმართებაშიც არაერთგვაროვანი დამოკიდებულება არის, იმიტომ რომ დღევანდელ პირობებში ტოლულის სტატუსთან დაკავშირებით არის მიბმული მხოლოდ და მხოლოდ ერთი სოციალური დახმარება 45 ლარის ოდენობით, სხვა დანარჩენთან დაკავშირებით რაიმე სახის პროგრამა სახელმწიფოს არ აქვს შემუშავებული, რაც ცოტათი ნაკლებად ხიბლავთ უკრაინიდან ნებისმიერ ტოლულს ამ შემთხვევაში, იმისათვის რომ მიიღონ სტატუსი, რომელიც ფაქტობრივად გარდა სოციალური მცირე უზრუნველყოფისა არ იძლევა ფართოდ ინტეგრაციის შესაძლებლობას. ამიტომ ეს საკითხებიც არის, რაზედაც სახელმწიფოს მხრიდან უნდა გამახვილდეს ყურადღება, მაგრამ პირველ ეტაპზე ძალიან მნიშვნელოვანი არის მათი აღრიცხვა, კოორდინაცია იმისათვის, რომ მოხდეს მათი პრობლემების იდენტიფიცირება და ერთობლიობაში მათი გადაწყვეტა. ამასთან დაკავშირებით ჩვენ ვმუშაობთ, ჩვენ გარდა GCRT-ც მუშაობს, გორში ორგანიზაცია, რომელიც რომელსაც აქვს ძალიან კარგი პროგრამა ასევე ჯანმრთელობის დაცვის უზრუნველყოფის მიმართულებით და ამ ტოლულებს, ვინც არიან გორში, შეუძლიათ რა თქმა უნდა მოგმართონ ამ საკითხებთან დაკავშირებით. რაც შეეხება იმ საკითხს, რაც ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში არის ნამდვილად მიმდინარე პროცესი, თითოეული პროცესი და თითოეული საქმე ეს არის იმ ისტორიის გადახედვა და სწორი აქცენტირება, რაც მოხდა 2008 წელს. ეს არის დასკვნა იმ დარღვევებთან დაკავშირებით, რომელიც 2008 წელს რუსეთის მხრიდან საქართველოს მოქალაქეებზე განხორციელდა.
ძალიან მნიშვნელოვანი არის ჰააგის სასამართლოს მიერ მიღებული უკვე გადაწყვეტილება, მათ შორის ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს მიერ, საქართველოს სახელმწიფოს მიერ შეტანილ სარჩელთან დაკავშირებით მიღებული გადაწყვეტილება, რომელმაც გარკვეული აქცენტები უკვე თქვა საქმეებთან დაკავშირებით, რომელიც ინდივიდუალურ რეჟიმში იქნება განხილული საქართველოს მოქალაქეების სარჩელებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ აქ არის აქცენტი გამახვილებული იმაზე, ვის მიერ კონტროლირდებოდა ეს ტერიტორია და რამდენიმე საქმეზე უკვე არის მიღებული გადაწყვეტილება და ნათქვამი, რომ ამ პერიოდში კონტროლი იყო რუსეთის მიერ და შესაბამისად პასუხისგებლობა ეკისრება რუსეთს და არა საქართველოს, რომელიც ამ ტერიტორიას არ აკონტროლებდა და შესაბამისად ეს არის ძალიან კარგი გზავნილები ინდივიდუალურ სარჩელებთან დაკავშირებით, რომელიც დაგეთანხმებით ნამდვილად, რომ და მეც მაქვს ძალიან დიდი იმედი და გონივრულ შედეგად მივიჩნევ ამას, ნამდვილად, რომ ჩვენი მოქალაქეების სასარგებლოდ იქნება მიღებული გადაწყვეტილება. შედეგის თვალსაზრისით ეს არის, რა თქმა უნდა, კომპენსაციის საკითხი, რომელიც რუსეთის მხარეს დაეკისრება და შემდგომ, რა თქმა უნდა, იქნება ეტაპი აღსრულების, იმისათვის, რომ ჩვენმა მოქალაქეებმა მიიღონ ეს კომპენსაცია და მოხდეს მათი უზრუნველყოფა. ეს კომპენსაცია არ არის სრული კომპენსაცია, ნამდვილად ჩვენ ვერ დავარქმევთ ვერანაირად ნამდვილად, რომ ეს იქნება ის კომპენსაცია, რომელიც არ ვიცი, თქვათ რაღაცა მილიონი ლარი ან თქვათ მილიონი დოლარი და ასე შემდეგ. ესეთი თანხები, რა თქმა უნდა, არ იქნება ინდივიდუალურად უგულისხმობ ამას. შეიძლება ერთობლიობაში უფრო მეტი თანხაც იყოს ნამდვილად, მაგრამ ეს არის კომპენსაცია იმისა, მცირედი კომპენსაცია ნამდვილად იმისა, რაც ადამიანებმა მიიღეს ზიანი, როგორც მორალური, ასევე მატერიალური თვალსაზრისით, მათ შორის ფიზიკური და ჯანმრთელობის თვალსაზრისით. ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ ქვეყანაში არსებული უფლებების დარღვევის საკითხები იყოს სწორად იდენტიფიცირებული, დადგენილი და კომპენსირებული იმ ადამიანებისთვის, რომლებმაც ეს ზიანი მიიღეს ნამდვილად და ნამდვილად უნდა აღინიშნოს, რომ ზიანი არის ძალიან დიდი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც იყო ჩვენი ბენეფიციარი, სამწუხაროდ ძალიან მალე 2008 წლის მერე ძალიან მალე გარდაიცვალა სწორედ იმ ემოციური და ფსიქოლოგიური მდგომარეობის გათვალისწინებით, რომელიც იმ პერიოდში არსებობდა და რაც გადაიტანეს ამ ადამიანებმა. ამას კი ეს არის, რაც ახლა ხდება უკრაინაში, ძალიან მტკივნეულია ჩემთვისაც იმის ყურება, იმიტომ რომ ჩვენ აქ გავიარეთ ეს და 100 მაგათ არის ეს ყველაფერი გამეორებული ფაქტობრივად უკრაინაში და ძალიან ვუთანაგრძნობ ყველა ამ ადამიანს. გარდა იმისა, რომ რაღაცა პროფესია გვავალდებულებს, რომ აი ამ ყველაფერს ცოტა სხვა თვალით შევხედოთ, მართალია, რომ გორის მუნიციპალიტეტში განსაკუთრებით ძნელია, რომ საკუთარ თავთან, ვინმე ახლობელთან, ნათესავთან არ ასოცირდებოდეს ეს ადამიანები, რომლებმაც იგივე და ამიტომ ჩემი მოლოდინი არის ნამდვილად და იყო ჩემი მოლოდინი, თუმცა ეს მოლოდინი არ გამართდა, რომ საქართველო და თუნდაც გორის მუნიციპალიტეტი უფრო მეტად მგრძნობიარე იქნებოდა ლტოლვილების დაცვასთან დაკავშირებით და მათ სათანადო პირობებით უზრუნველყოფასთან მიმართებაში, იმიტომ რომ ეს მათთვის არ არის ახალი თემა, რომელზედაც არ იციან როგორ უნდა იმუშაო. ეს არის სწორედ ის თემა, რომელზედაც ყველაზე მეტად კარგად იცი როგორ უნდა იმუშაო და რა უნდა გააკეთო. და ამას სჭირდება სახელმწიფოს სწორი დამოკიდებულება და არა ის, რასაც ახლა ჩვენ ნამდვილად უყურებთ. თუმცა რა თქმა უნდა, კი, ბევრი რამე კეთდება, მაგრამ ეს არის ძალიან მინიმალური, რაც შეიძლება იყოს გაკეთებული. ემოციურ დონეს რომ თავი დავანებოთ, კი, ემოციების გარეშე უნდა გქონოდა იმდენი, მაგრამ აი რაზეც ვისაუბრეთ, ჩვენ სიმბოლურიც არის რაღაცნაირად, რომ სწორედ ეს თემა წამოჭერი დღეისათვის სასაუბროთ, დიახ, ჩვენ გქონდა პრობლემები და ჩავარდნები მაშინ, როდესაც საზოგადოებაც არ დახვდა სათანადოდ. მე მესმის ახლა თუნდაც რაზეც საუბრობდი ცოტა ხნის წინ, რომ თბილისში საზოგადოების ნაწილი რაღაცა მობილიზებას ახდენ და საკვებისას და ამ ადამიანებისათვის მიტანისას, მაგრამ როდესაც აი თუნდაც დახმარებების ნაწილზე საუბრობდით, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ სრულად მოუმზადებლები აღმოჩნდით ომის წინაშე, ეს იყო ზაფხული რაღაცა დამარაგებული პროდუქტები, არა აქვს ადამიანს ამ დროს აი ზამთრისგან განსხვავებით თუნდაც, მაშინ ძალიან მნიშვნელოვანი
მნიშვნელოვანი იყო ის ჰუმანიტარული დახმარება, რომელიც რიგდებოდა განსაკუთრებით იმ სოფლებში, რომელიც სადაც მოსახლეობა დარჩა, ესეთი იყო ის სოფელი, სადაც მე დავრჩი, სოფელი ტინწყიდი, იქ რაღაცა განსაკუთრებული მდგომარეობა არ იყო, საშიში ვითარება არ იყო, მაგრამ მაშინ ხომ არავინ არაფრისთვის არ იყო მზად და ყველას თანაბრად ეშინო და უბრალოდ იყო რამოდენიმე ადამიანი დარჩენილი სოფელში, რომელიც ვერსად ვერ წავედით და მე მახსოვს, რომ სამჯერ შემოვიდა ჰუმანიტარული დახმარების მანქანა და სამჯერვე წავიდა, რადგან სოფელში არ აღმოჩნდა არავინ, ვინც ხელს მოაწერდა და ჩაიბარებდა ამ დახმარებას. გარდა მაგისა, ძალიან მნიშვნელოვანი არის ნამდვილად სოფლადაც ჰუმანიტარული დახმარების დარიგებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ იმ პერიოდში 2008 წელს, როდესაც იყო შექმნილი გუბერნატორის აპარატთან იყო შექმნილი საკოორდინაციო ერთ-ერთი საბჭო, სადაც საერთაშორისო ორგანიზაციები იღებდნენ მონაწილეობას, მათ შორის სამოქალაქო სექტორი ადგილობრივი და იქ ძალიან ბევრი საკითხები განიხილებოდა ჰუმანიტარულ დახმარებასთან დაკავშირებით და სწორედ პრობლემა კორუფციასთან მიმართებაში სულ ყოველთვის იდგა ხოლმე, იმიტომ რომ ძალიან ხშირი იყო, როდესაც ერთმა სოფლად როგორც იყო პერიოდში საუბარი, რომ ერთ და იგივე ოჯახები იღებდნენ რაღაცა დახმარებას, ზოგმა ოჯახმა საერთოდ ვერაფერი ვერ მიიღო. და მათ შორის ჩვენ მხრიდან განხორციელდა მონიტორინგი სამშენებლო მასალებთან დაკავშირებითაც, მასალების დარიგებასთან დაკავშირებითაც, იმიტომ რომ იყო ერთი პერიოდი, როდესაც საცხოვრებელი სახლების შეკეთებასთან დაკავშირებით იყო ხოლმე სამშენებლო მასალების დარიგებაზე საუბარი და ეს არის ის თემა, რომელიც ასევე საჭიროებდა სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან დიდ ყურადღებას და შესწავლას. მაგრამ აქაც გვაქვს ბევრი პრობლემა, პრობლემები, რომელიც ჩვენ დავინახეთ 2008 წელს, 2008-2010 წელს, როდესაც უფრო მეტად ხდებოდა ჰუმანიტარულ დახმარებაზე საუბარი, ეს ფაქტობრივად დღესაც არ არის გამოსწორებული და მათ შორის არ არის გამოსწორებული, რაზედაც სულ ყოველთვის იყო საუბარი, ეს არის სამოქალაქო თავდაცვის საკითხი. ქვეყანა და რეგიონი, რომელიც იმყოფება მუდმივად საომარი მდგომარეობების დარტყმის ქვეშ, არის კონფლიქტის ზონის მიმდებარე ტერიტორია, ჩვენ არ გვაქვს სამოქალაქო თავდაცვის არც ერთი ობიექტი, რომელზეც მოსახლეობა მიცის, რომ ან განგაშის შემთხვევაში, ან თქვათ პრობლემების შემთხვევაში სად უნდა შეაფაროს თავი და რა უზრუნველყოფა იქნება. დღეს უფრო მეტი დაბნეულობა არის ამ თვალსაზრისით, გაურკვევლობა საზოგადოებაში, რომ რაღაც მოხდეს, რა უნდა გააკეთოს. რაღაცნაირად უყურებთ, რომ უკრაინა მზად გახდა მაინც. ეხლა უფრო მეტად არიან გაურკვევლობაში და არაინფორმირებულია საზოგადოება ამ თემასთან მიმართებაში, იმისათვის, რომ დროულად მოახდინონ გარკვეული რეაგირება. იმ პერიოდში, როდესაც თუ რამე მოხდა, რა თქმა უნდა, მაგრამ ძიმეა იმისი აღიარება, რომ 14 წლის შემდეგაც ჩვენ რაღაცეები ვერ ვისწავლეთ, თუნდაც იგივე აი ამ მიმართულებით, რასაც ახლა საუბრობ, რა შეიძლება რომ გაკეთდეს, ვერ ვისწავლეთ დევნილებთან მოქცევა შეიძლება ესე ითქვას, იმიტომ რომ განსაკუთრებით ეს თემაა აქტუალური ისე უკრაინიდან დევნილი მოქალაქეების შემოსვლის შემდეგ გახდა ჩემთვის პირადად, იმიტომ რომ სულ ვფიქრობ, აი რა გაკეთდა მაშინ, როდესაც ჩვენ გვყავდა ჩვენი საკუთარი ქვეყნიდან დევნილი მოსახლეობა, რა გაკეთდა მაშინ, რა შეძლო სახელმწიფომ, რა შეძლო საზოგადოებამ და რას ვთავაზობთ ახლა აი ამ ადამიანებს, რომლებიც ახლა ჩამოვიდნენ ჩვენთან. მე მესმის, რომ ორგანიზაციები, არასამთავრობო ორგანიზაციები გორში მოქმედი, განსაკუთრებულად ახლობელია თქვენთვის ეს თემა, განსაკუთრებულად ემოციურია და თვითონ თქვენგანი რომ მოწევთ დახმარებას, ამაშიც დარწმუნებული ვარ, მაგრამ მე მაინც ვფიქრობ, რომ რაღაცა უფრო მეტი უნდა მობილიზდეს. აი, მსგავსი გადაცემები, ახლა თუნდაც იგივე ეს ქვეყანა შენია, არ უნდა იყოს უბრალოდ გადაცემისათვის, მე მინდა რომ საზოგადოებამ მესმის, რომ ხელისუფლება არის ვალდებული და პასუხისმგებელი, რომ აკეთოს რაღაცა, მაგრამ საზოგადოება უნდა ვიყოთ იმდენად მობილიზებული, რომ ეს მუდმივად შევახსენოთ ხელისუფლებას, მისი მოვალეობა და მისი ვალდებულება, როგორც ჩვენი მოქალაქეების, ასევე იმ ადამიანების წინაშე, რომლებიც შემოდიან და აქვთ იმისი იმედი, რომ აქ თავშესაფარი ხდებათ.
კი, ამის უზრუნველყოფა ნამდვილად უნდა იყოს სახელმწიფოს ვალდებულებასთან ერთად სამოქალაქო პასუხისმგებლობა ძალიან მნიშვნელოვანი არის. ნამდვილად იმისათვის, თუ ჩვენ გვინდა სწორ დემოკრატიულ საზოგადოებად ჩამოვყალიბდეთ ნამდვილად და როდესაც გვაქვს მით უფრო პრეტენზია და გვაქვს სურვილი, რომ ვიყოთ დიდი ევროპული ოჯახის წევრი, შესაბამისად ამ მოთხოვნებსაც უნდა ვაკმაყოფილებდეთ, ხო? ანუ დემოკრატიის განვითარებისთვის აუცილებელი ადამიანის უფლებების დაცვა. სამწუხაროდ ხელისუფლებას არც ერთ ხელისუფლებას ადამიანის უფლებები უბრალოდ ადამიანის უფლებები არც ერთი ხელისუფლებისთვის პრიორიტეტული თემა არ არის, მაშინ როდესაც ხელისუფლების წყარო არის ადამიანი. თუ ამას არ ისწავლის ხელისუფლება, ძალიან რთულია ვილაპარაკოთ ჩვენ საერთოდ დემოკრატიაზე და დემოკრატიულ ინსტიტუტების განვითარებაზე, როდესაც თავი თვითონ ადამიანი არ არის სათანადოდ აღქმული და დაფასებული თავისი უფლებებისა და თავისუფლებების ფარგლებში. კეთი, მადლობა მინდა გითხრა იმისათვის, რომ მიიღე გადაცემაში მონაწილეობა. მე მართლა მაქვს იმის იმედი, რომ თქვენ წლების განმავლობაში და მე ძალიან კარგად ვიცი, იმიტომ რომ აი ახსენე იგივე თუნდაც ანგარიშები, რომლებიც სხვადასხვა პერიოდში ქონდა თქვენს ორგანიზაციას წარმოდგენილი და მე ამ ანგარიშების მუდმივ რეჟიმში გაშუქება მიწევდა, მაშინ როდესაც მუშაობდი გაზეთში და შემდგომ უკვე ტელევიზიაში როგორც ჟურნალისტს, ამიტომ მე ხმამაღალი ნათქვამი არ გამომივა თუ ვიტყვი იმას, რომ თითოეული ორგანიზაციის, რომელიც წლების განმავლობაში აი ამ საკითხზე მუშაობდა, იმიტომ ეს იყო ჩემთვის ძალიან ემოციური საკითხი. მე ზოგადად აი ამ თემებს სხვანაირად ვამბობ ხოლმე რომ განვიცდი, იმიტომ რომ არაერთხელ მithkoms რომ ვარ შერეული ოჯახიდან და დედის მხარე მყავს ოსები, მამის მხარე მყავს ქართველები, ეს ყველაფერი იმდენად ემოციურია ჩემთვის, რომ ყოველთვის ვარჩევდი ხოლმე სწორედ აი ამ მიმართულებით მუშაობას, ამიტომ ზუსტად ვიცი თითოეული ორგანიზაცია წლების განმავლობაში რას აკეთებდით და ეს იყო ძალიან ხშირად იმაზე მეტი, რასაც აკეთებდა ხელისუფლება ნებისმიერი დროის მონაკვეთზე ვამბობ მე ამას. მიხარია რომ ხართ თქვენ, მიხარია რომ აკეთებთ იმ საქმეს, რასაც აკეთებთ, მე იმედება ნამდვილად თქვენს მიერ გაკეთებული საქმე, თუმცა კიდევ ერთხელ აუცილებლად გავუსვამ ხაზს, რომ თითოეული ჩვენგანი არის ვალდებული, რომ შევქმნათ უკეთესი სამყარო, სადაც ჩვენ მოგვიწევს ცხოვრება, საზოგადოებამ არაფრით არასოდეს არ უნდა დაივიწყოს საკუთარი როლი. მადლობა მოსვლისთვის, ნახვამდის. კარგად,